მეგეოვნებით რომ ბატონი მიშა სააკაშვილის ჩაცხობილია კარასინის გამოთქმები ხიდაშელის მიმართ. Იმიტომ რომ ეს გამოთქმები გამონათქმებიც იმისთვისაა რომ გადარჩეს კალბატონი თინა ხიდაშელი. Მე ვამბობ რომ ნაცმოძრაობას თუ კი რამე შეეძლო ყველა მექანიზმი ჩართო რომ ოღონდაც როგორმე გადაარჩინოს შეინარჩუნონ ხიდაშელი მინისტრად. Რა თქმა უნდა და გადაარჩინოს ქართულ ოცნებაში შეინარჩუნონ რესპუბლიკური პარტია. Აი ეს ხდება დღეს.